შეიძლება სწორად სთხოვო უფალს ის, რაც ძალიან გინდა, მაგრამ არ გაქვს. არ არის აქ საუბარი საყოფა ცხოვრება ნივთებზე ან თუნდაც საკვებზე. ადამიანზეა საუბარი, რომელიც მყავდა გვერდით, მაგრამ ახლა აღარ მყავს. მიზეზი კი არ ვიცი. ასე იგი, ეს რაღაც სიყვარულის თემა აშკარად. როგორ უნდა სთხოვო ჩემო ძვირფასო და უნდა სთხოვო უფალსო, თუ შენი ნება ღმერთო, თუ ჩვენ ერთმანეთს ხონებაში დავეხმარებთ და ხელს არ შეუშლეთ პირიქით და უფალს არ ავცდებით ჩვენი ერთად ყოფნით, შეგვეციეთ კო უფალო თქო, თუ შენი ნება კვლავ აღადგინე და დაალაგე და ისევ მოაწესრიგე ჩვენი ურთიერთობა თქო. და მე უკვე უღონ გულით უნდა მიენდო უფალს, ანუ შენ კი არ უნდა უკარნახო ღმერთს, როგორ მოიქცეს. შენ მართლა გულით წფელად უნდა სთხოვო ის, რასაც სთხოვო. და მართლა მზად უნდა იყო მისაღებად ღვთის ნებისა. შენ წინას არ უნდა დაუშვა, და სწორედ ამას ნიშნავს გულწრფელი მინდობა ღვთისადმი, უნდა დაუშვა, რომ შეიძლება სულაც არ იყოს ღმერთის ნება ის, რომ შენ გინდა თუ არა ამ ადამიანთან ერთად იყო. აი ეს უნდა გაიაზრო, ეს უნდა დაუშვა. აუცილებლად. ამის გარეშე გაგიჭირდება იცოდე. ამის გარეშე გამოვარო შენ იცი რაც გინდა და ღმერთს იყენებ ამისთვის და ეუბნები რომ მოდი რა ღმერთო რეთ ეს გამიკეთე რა. არ არის ეს სწორი. ეს არ არის ქრისტიანობა, ეს არ არის ღმერთზე მინდობა. თუ უფალს ენდობი შეიძლება თქვენი ურთიერთობა დღესდღეობით რაღაც დაშორიშორებულია რაღაცა მიზეზის გამო არ ვიცი მე და სთხოვეთ უფალს. ხო გიყვართ ეს ადამიანი? ხოდა სიყვარული ეგოიზმი არ არის, იცოდე. სიყვარული ზუსტად ისაა, როცა სულ თავისუფლებას აძლევს ადამიანს შენს გულში. და სთხოვეთ უფალს, თუ მისი ნება იცოდეთ, არ აქცდებათ ეგ ადამიანი. როცა გულწრფელად სთხოვთ. და თქვენს თავს დაიმდაბლებთ, იქნებ თქვენ თქვენი წილი დანაშაული, მიგიძვით ამ დაშორებაში. და ამ ლოცვით თქვენი გულის დაბილდება, თქვენ წილ დანაშაულსაც დაინახავთ, შენდობასაც სთხოვთ. და თუ ღვთის ნება და მისი განგება რო თქვენ ერთად იყო და ერთად იბრძოლოთ ხონებისათვის, ღმერთი დააბრუნებს ამ ადამიანს. ასე რომ აი ესე